ამა ჭოპა ყველა სალამი მეგობრებო ეს არის პატარა ჩანაწერი რომ ძალიან სწორად გავაანალიზოთ ეს სწორად მივმართოთ ყურადღება ჩვენს გარშემო მიმდინარე მოვლენებისადმი ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული რაც ხდება ჩვენს გარშემო არის ის რომ სპეციალურად და მიზანმიმართულად არა შემთხვევით ჩვენი ყურადღება, საზოგადოების ყურადღება მიპრობილია იმ საკითხებზე, რომელიც არ უნდა იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი. ხელისუფლების პერსპექტივიდან მიმართულია იმ საკითხებზე, რომელიც ხელისუფლებისთვის სასარგებლოა, მეორე ხარისხოვან საკითხებზე. ეს არის ცნობილი ტექნიკა, რომელსაც იყენებს ქართული ოცნება, სამწუხაროდ მასში ეხმარება ოპოზიცია ხშირად. Რომ ყურადღება გადადის იმ თემებზე, რომელიც მეორე ხარისხოვანია და არ არის იმდენად წამგებიანი ხელისუფლებისთვის. დღეს ნომერი პირველი თემა, რომელიც უნდა იყოს დღის წესრიგში, მთავარი არის სიღარიბე. Ამას წყალი არ გაუვა. Ისეთ უბედურებაში და სიღარიბის ისეთ ჭაობში არის ჩვენი ქვეყანა, რომ დღეს სხვა თემებზე კონცენტრირება და ყურადღების გადაგდება აი ფეხბურთში პასი რო არის, ხო, აი თამაშგარე გადაგდება, ის ტოლფასია. ყოველ დღე ჩვენ კარგავთ ადამიანების სიცოცხლეს, სწორედ რომ სიღარიბის გამო და ეს არის გამოხმაურება. ეხლა რაც მოხდა, რა თქმა უნდა, აფეთქება ტყიბულში, ისე უბედურება რაც გრძელდება ტყიბულში, რომ წელი არ გავა, რომ უსაფრთხოების პრობლემების გამო ხალხი არ დაიღუპოს და არ მოეღო ამას ბოლო. Მაგრამ უფრო სერიოზული თემა და აი აბსოლუტურად გამაოგნებელი იყო ის სიკვდილი და ის უდიდესი ტრაგედია, რომელიც მოხდა გდანში, სადაც სწორედაც რომ სიღარიბის გამო ამოიხოცა მთელი ოჯახი. და რატო არის აქ ანალიზი, სწორი ანალიზი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო უწყებებს და თვითონ ამ კომპანიას კი ეგენი თავიანთ საქმეს აკეთებენ, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ დიდი სურათი რო აიღოთ, ერთ ეპიზოდს უყურებენ ამ სურათის. გამოდიან და აკეთებენ მოწოდებებს, რომ თურმე გაზი მოშვებული არ უნდა დაუშვას მოსახლეობამ. კი ეს სწორია, რომ უსაფრთხოების ზომებს უნდა მიმართოს და პირველ რიგში სწორედ ამ ორგანოების ვალდებულებაა, რომ სწორი კამპანია აწარმოოს უსაფრთხოების ზომების თვალსაზრისით. მაგრამ ამის ქვეშ არის უფრო მნიშვნელოვანი რაღაც. და ეს არის სიღარიბე. Svapt tu ara kitqvas da sakhamtsebo utqobebi am kitqvas ar dasaven imetra pasuqi aris ara rom rato iqeneben adamianebi upro naklebat usaptkho zomets vidre tvkat aqeneben iset gamatpobols romelits usaptkhoa romelits ara isakheba da romelits ar tsarmosos saptas ojakhis shemt ojakhis jamtelobistvis pirlov rikhs yes kho sigaribis bralia imito am zalyan zaan ai უსაწყლეს ოჯახს, რომელიც სოციალური დახმარების მომხმარებელი იყო. იმიტომ ქონდა დანთებული ეს კამფორკა, რომ ეს იყარი იაფი საშუალება გათბობის. Და კი ჩვენ მოსახლეობას აუცილებლად ჭირდება მოწოდება უსაფრთხოებისკენ და ინდივიდუალური პასუხისმგებლობისკენ. მაგრამ ამავე დროს აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი, რომ სად ცხოვრობთ ჩვენ. ისეთ ქვეყანაში, სადაც ადამიანებს არ აქვთ 500 ლარი და მეტი რომ დააყენონ შედარებით უსაფრთხო გამათბობელი, ამაშია საქმე. და იყენებენ ყველაზე იაფ ფორმას გათბობის. ამას შეეწირა ეს ოჯახი გდანში. და ეს უკვე ხას უსვავს იმ პასუხისმგებლობას, რომელიც ხელისუფლებასა აქვს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. რა ფონიც არის ამ ქვეყანაში? Da, ციფრები აქ უტყუარია, მეგობრებო, იცით, ჩვენ ვართ მომხრეები, ჩვენი პარტია ყოველთვის გამოდის მაჩვენებლებზე დაყრდნობით. Არა გულზე მჯიღის ცემით, ბრაგაბროღით, ჩატრგძელოებით და ათასი სისულელით და ტყუილით, რითაც მართავს ხელისუფლება დღეს ქართული ოცნება. მაჩვენებლებით და მაჩვენებლები არის უმტკივნეულეს. ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით 100,000 ადამიანი, 120,000 ადამიანი მოემატა სოციალურად დაუცველთა რიგებს. დაახლოებით 27,000 ოჯახი ჩავარდა სიღარიბეში. შარშან 20-21-ის განმავლობაში. წარმოგიდგენია თქვენ? 27,000, 28,000 ოჯახი დაახლოებით
ჩავარდა სიღარიბეში ერთი წლის განმავლობაში. დაიწყო სოციალური შემწეობის მიღება. Urtulesi ciprebi, ais, hvela, ambebi, ჩვენstinașe, baușvebi, romnebi, scanatleba, suerihebe, romnebi, scolași, uertadia, romosa, sačmeri, arab. Ais, ambebi, ais, aheba, ambebi, ciprebi. Da, rasul dava ketebde, tam dros, heli politicuri spectri, unda, hovdet, heli suplebas, da, gadmu, ragat sa gag, eto sama standardul, ce bi sanam heli suplebas. Da, dos, economicuri, gegma, crezi, da, gamus, sama, garda, ubie. Da, imis magivre, tu amas la ketebde. Razemți celops, maciori sau opoziția. Da, martfat ca să critică belia opoziției. Storia roa critică belia. Razemți celoben, slebia, naționalul rimodroba, tavari opoziției partia. Șeva tu ara parlamentului. Hovel dre, amazgui un nebie. Șeva, ar șeva, guri la savi. Radro segari, hahno, ședi timp parlamentului. Da, da, ca nam hard. Da, da, zio ca tica uroba. Am temaze, sigaribe. Sigaribis programa, sadari sigaribis de angamosul. Chuen, mega, chuen, vatshadeb, om sigaribis. Esi kneba, gadani, șem tovis, mereza, ako noi o compromis o prozola. Dar unda gavides, politicuri, ganshadeba, tu vini mi am ganshadeba, stai rebsa, cu asistavlis, holodem holod kargi ikneba, opoziții, da, nimit omrom, arșeilebam, am temebzem, gavirilas, purcelebi se akitov za debati, imitoa rog, argaut ratings, halhno, imitoa. Sadari, halhi, odstaruata, siage, ojahi, ojahi, anu, și oblebi de baușebi, ciao, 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 den, sigaribeși. Anu, sahem tipos, dahmare, bizgarese, sahemele de sasmeli arau. Radrosti se ti sakit hebi, cimene haunda lucat, mobilize bule biro, heli suplebas, dhiar gawat arabinul, parlament ci tu mizgaret, rum ar, aila parakon am temaze. Anticrizisul, gegma, ar ar sebob, scuze, pa da, și gamma de ende, da, da, si, raza la paracoben, naționalul mostrau baze. Amașia, o polusia, ne-a pisut pe dureba. Mat atchoptro, isa obro, naționalul mostrau baze, eu atuara parlamentului. Da, arga cu sen pasohei. Itwaze, rasul șwebieni, masia tascat, romel mat sigari bași amohotavi, da, uzda șwebieni atas ojax. Da, im, halx, romanic, romanic, nșeile, bota, ahmoșeneri, ogodanși. Gardatul e o jachisat gilas. Uamrami Adamian, romotot, arak, esot, hasita, huta, silar, arak, transportis, abonentis, puli, eharo, dat, eses, urasor, mostat, ilare, dat, eses, alad, visundam, uho, stipidan, es puli, viz. Hoda, amasia, sakmi, sigaribe, omi sigaribe, stan, ari, chueni, gamuthade, buli, esarim, tavari, amosavale, certuri, omeri, suna, condes, opoziție, stres. Asuhia, gebinos. Im, im, arvici amas rakuia, im sankcionistvis, romsats khelisupleba chadis. Korruptsia da chaobi, da vinmes goni arvis ar cherčeba es cher eserti. Magram sinamdvileshi, sinamdvileshi, mat dilas gaghvidzebis unda eshinodet, imitom rom tu mivlen samsakhoshi morigjer gegmis gareshe, pasukhi ar eknebat am kitkvaze. Ras ushvebit im 900000 adamians, romsats Romelit სახელმწიფო romara სახელმწიფოს მიერ გაწვლილი დახმარება ჭამ საჭმელზე დღეს იქნებოდა სიმშილის წინ და სიმშილის წინა იმ ბავშვებს რომლებიც სიმშიმშილის ზღვარის წინაშე არიან აი ეს არის კომპოპოლიტიკა რომელიც ორიენტირებულია საქმეზე საქმეზე ჩვენი ქვეყნის მომავალზე და არ არის ორიენტირებული ჭორაობაზე და იმაზე რა ქვია იმის დათულაზე ბოზბაში თუ ჩიხითვა ჩვენი კლასიკოსის ნაწარმოებში რომ არის Omi sigari bestan, arim tavari omi. Romelic gamosat xadebeli guak, chuen rogorc kveqanas. Chuen mushaobt, amastan dakavshirebit, eseni, verapes verdadeben, chuen davdebt ekonomikur gegmas, da gamovitan sazogadoebis tsinashe samsjelot. Es kveqana unda tsavides tsin, samartsqinoa, ro amkhela resursebis mkole kveqana, umdidresi kveqana. Eset mdgomareobashi khelgamotsdili Im copilul este misi măcar care vise umete sau bata picior de sat ca exces de sacutare o jachiamit. Arcinos, samartcuinio. A când nu na am auzit. Chuen chuen hegas, acum am octavă să plămâns tânăcăsire. Proiect.